მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი, თქვენ უყურებთ რიგით მეორე ვლოგს. დღეს საინტერესო თემებს გავუვლით, ბევრ ინფორმაციას მოგაცვლით. პირველი რაც მინდა თქვა, ეს არის ხმის პრობლემა, ზოგი პრობლემათ აღიქვას, თუმცა მე ესე ვიტყოდე, ვლოგის პრინციპი არის ის, რომ როდესაც საინტერესო რაღაც სიტუაციაში ჩავარდები, რო უცებ გადაიღო ვიდეო, რაც უფრო მეტი ექშენი და ლაივი არის, ანუ რასაც მე ვაკეთებ ყოველდღიურად. აქ თითქმის შეუძლებელია ყველაფერზე პეტლეჩკა დაიმაგრო, იმიტომ რომ მაშინ მომიწევს უპეტლეჩკითროვია, ამიტომ ზოგი კადრი და ვიდეო არის ჩაწერილი პეტლეჩკის გარაშე და შეიძლება ცოტა ცუდი ხმა ქონდეს და ზოგი არის უკვე პეტლეჩკით, როგორც მაგალითად ეხა. ჩვენ პირველ ვიდეოში ვახსენეთ, რომ უკვე ძალიან დიდი ხანია ამ სფეროში ვართ, ვცდილობთ საუკეთესო პროდუქტი შევქმნათ, ვიდეოები გადავიღოთ და ისიც ვახსენეთ, რომ საპილოტო ქონდა გადაღებული ტელევიზიებისთვის. ამიტომ ის ხარისხი, რომელიც არის მსოფლიო დონის, ეგეთ ხარისხის ვიდეოს ჩვენ ვიღებთ შეგვიძლია, თუმცა YouTube-ისთვის არ არის საჭირო, ჩვენ ვიდეოებს ვდებთ ხშირ-ხშირად. რა ჩვენ რო გადავიღოთ ეგეთი ვიდეოები მაღალი დონის, მაშინ მოგვიწევს, რომ დავდოთ ერთი ვიდეო მაგალითად თვეში ერთხელ. მე მგონი დამეთანხმებით, ჯობია უხეშად ესწრავი თვეში 3 იყოს, ვიდრე ორ თვეში 1. კიდევ ერთი სამწუხარო ფაქტი გავრცელდა ინტერნეტ სივრცეში. როგორც ვახსენე წინა ვიდეოებს, ჩემ ვიდეოს ვინც უყურებს, ერთ-ერთ სულ ვიდეოში, უხეშ რეალობაში გადავიღეთ ჩვენ ვიდეოს სადაზღვევებზე. და იქ ვახსენე, რომ სადაზღვევები ძალიან ცუდად იქცევიან იმ თვალსაზრისით, რომ გატოტალებულ მანქანებზე რთულად ანაზღაურებენ თანხას. ერთ-ერთი შემთხვევა სულ ახალი არის ის, რომ საქართველოში დაიმტრა ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი M5 სტატუსის მქონე ავტომობილი, M5, რომელიც არანაზღაურდა. და მაგაზე მიდის უკვე მთელი გარჩევები, მსჯელობა, სასამართლოები, რომ ანაზღაურდეს რამენაირად. რამოდენიმე დღის წინ ჩატარდა საავტომობილო ფედერაციის არჩევნები, პრეზიდენტი აირჩიეს ახალი, ავირჩიეთ, მეც ვიყავი და მონაწილეობას ვიღებდი არჩევნებში. საქართველოს დრიფტის ფედერაციის პრეზიდენტი გახლავ ვარ, თუ ვინც არის ის. მეც ჩემი ფავორიტი შემოხაზე ორი კანდიდატიდან. ძალიან დიდი იმედი მაქვს და ყველას აქვს იმის იმედი, რომ ავტოსპორტი განვითარდება, სიახლეებს შემოიტანს ეს ახალი გუნდი, ახალი შემადგენლობა და ყოველ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს იმისი პირველ რიგში, ეგ მინდა ვახსენო, რომ დრიფტი განვითარდეს საქართველოში. დღეს ტარდება არჩევნები, დღეს ირჩევენ პრეზიდენტს საქართველოს საავტომობილო ფედერაციისთვის. ორი კანდიდატია, ჩოთა აფხაზავა და დავით კეტლიშვილი. ეს წლები იყო ჩოთა აფხაზავა პრეზიდენტი. ახლა ვნახოთ რა მოხდება, როგორ მოხდება. სიამონებით უყურებ შენ ლოქს თუ ენერგია. სალამი. გადასარე რამეს დავე დაიწუნე? არა, ვაფშე მინდოდა. ალგიშობა სიაში არ ხარო? არა, ვაფშე ვერ ხარ. ოქ 65 შეტანა. ეს ბიგი ფასონი. დაკარწეს. უკვეთავი დაგვილიგეს, ოთახანში დაიწყება ღონისძიება, მერე არჩევნები. აა, არ ვიცი, ველოდები. ნატალ მომავალ. ნატალ მომავალ ველოდები. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 87 დელეგატმა, ანუ 87 ბიუჯეტი აგონია საარჩევნო ყუთიდან. აქედან დავით ჭერმიშვილმა 87-დან მიიღო 63-მა. Thank you.
დასრულდა არჩევნები. ძველი პრეზიდენტი ვის იყო საავტომობილო ფედერაციის იმან წააგო, მოვიდა ახალი გუნდი, ახალი შემართებით. სიახლეებს მივესალმები, თუმცა ყოველთვის არის კუარის იმ ხრივ, რომ არიცი როგორია ის გუნდი, მაგრამ მაინც ამ გუნდში ვინ შედიოდნენ, ყველას ვიცნობთ. ზოგადად ავტოსპორტი პატარა არის საქართველოში და ბევრი ადამიანისგან არ შედგება, ამიტომ ყველას იცნობს და რაღაც იმედები მე პირადად მაქვს, რომ წინსვლა იქნება, განვითარება ექნება. მეორე დღევანდელ ვიდეოში ასას ნახავთ. ჩვენ გადავიღეთ ორი უხეში ტესტ დრაივი Lexus-ზე და X5-ზე, BMW-ზე. საკმაოდ კარგი გამოხმაურება მოყვა და დღევანდელ ვიდეოში განახევთ იმ კადრებს, რომლებიც არ მოხვდა სრულ ვიდეოში. ჩამოვედით რუსთავში, კიდე ერთი ვიდეო უნდა გადავიღოთ. Lexus-ი უნდა გავტესტოთ. ISF-ი. ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ყოველთვის მაინტერესებდა მაგმანქანის მონაცემები. საკმაოდ ძლიერი მანქანაა ისეთი, საინტერესო მანქანა არის, ფასის არ აქვს ცოტა, სერიოზული მანქანა არის და სერიოზულ მანქანებში გადის, სედანებში ვიძახი, თავის წლებში ერთ-ერთი საუკეთესოც კი იყო, ერთ-ერთი. გადავიღებთ, ყველას და მაინტერესებს სხვა ვიდეოებიდან გამომდინარე, ეგ მანქანა ტრაქს იქნებ მაგრად, აი მაინტერესებს მართლა ეგრეა თუ გადაჭარბებულად იძახიან, იმიტომ რომ ზოგ ტესტ დრაივებში უცხოურში მაგალითად რო უყურებ რაღაცა და პატარაზე თუ მანქანა ცურდება, ესე იგი აუშიო და რაღაცა და რეალურად ეგეთი მარტივი სამართავია თუ არა დღეს გავიგე. კი ნაო ხარბი ისე ნაო ხარ გერო შენ Lexus-ი უნდა გადავიღო და 1 საათი დავაგვიანე და გაიჩდები. ვიждები აკაურობაზე, აი ეგრე შემოვალ თუ არა უკვე ეს ცქმუტავ, იმიტომ რომ ვიცი ტრეიზი უნდა გავარდე და ფიქრებითად ცოტაზე ადრენალინი გეწევა და რაღაცნაირი შეგრძნება სხვანაირად. გრძნობ უკვე სახში ხარ მოსული. ჭიშკარსო გამოცდები. ჩვენი მანქანა ცოტა დავაგვიანე, ცოტა აღარ ვქვია, ძალიან დავაგვიანე. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი. ჩვენ უყურებთ ისე ეს დრაივის მორიგ ვიდეოს. ეხლა უნდა ვიღებდეთ ხუთებში. სათმიდი ხარ, ერთი წუთი და მათქვევინე მომწოს ამ მანქანის ტრაკი. აი ნახოთ რა ვიღებს, აი ეს იმედი. დაჩე აღარ ჩანს არაფერი. იმენა დავიწყეს, რამდენი პოლი გასდისო. აუ რა, მაგრა გამისოთ, მაგრა უხოს. დავამთავრე ჩაწერა, ეს რაღაც ყველაფერი მოტიდო. მაგ ვერ მომიჩმინა გულმა, კიდე გავაგზავნე ეს რთავობა, იმდენად მომეწონა და გაგვისწრა საბურავი. კი, გაგვისა უბრალოდ აფეთქდა. მე
რეიტინგი ხეში არ არის. ცოტა შევჭამთ ზან ძალები რომ მოვიკრიბოთ. ეს რავი кай გამოვიდა, იმედი მაქვს ვიდეოც кай გამოვა, საბურავი დავაყენეთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგობელს, იმიტომ რომ კარგად კარგად ვიარეთ. სიუხეში აიტანა. ე, აიტანა. ას გაფუჭდება. იმედი მქონდა მაგმართან ის. მაგიტოა ეს ეგეთი მანქანა, ეგეთ მანქანაზე. არება ჩაჭერდა გაზაობა, ან უფრო თავის ხოლზეა, რომ დარწმუნებული ვარ გაფუჭდება. ბევრგან გასვავა. ნახავდი რომ იშლება ბევრი მანქანა, ეგეთი არის. მოვლენილი სიყვარული და ეთქობა. Tomorrow. უშენ გადავიდეთ Lexus ISF-ი. საკმაოდ კარგი ვიდეო გამოვიდა, ლოგი საინტერესო უნდა იყოს. დღეს მივდივართ X5-ი უნდა გადავიღოთ, X5-ები. 4 დარვა ES-ის, ფათა შორის. მალე. ცოტა ისეთ მეჭი. მე კიდე პირიქით იმას ფიქრობდი, რა ჩაძაბული დავიწყოთ მე. და რავი აი არ მომწეს. პლუს მაგას, ნუ საჭე BMW-ში, BMW საჭე თითქოს ყველა მომწონს და არ გავს Mercedes-ის გაბერილი რო აი ეგ როგორ მეზისება, ნუ აი არ ვიცი, არ მიხსენები ალბათ სხვა ვიდეოებში, მაგრამ ეგ არის რაც ზუსტ Mercedes-ის თემის საჭე ეს უკან რომ მოყვება დიდიას, უკანონო მიშენება რა. და აგურის ფერი სალონით რო ხავს BMW, ნუ აი ბა რაღაც არ რეალურად ყველა ზვირი ეგ სალონი ხეს. გაზაობისას ესე გინდა გავაკეთო, ესე რომ გაზაობე. ყველაფერი. ეს მე ჩათესლილი და ჩათენტილი ხელი გაიკეთე ტრაქში, იმიტომ რომ ვერატარებ, ვერანაირად. ოდესაც ყიდულობ შენ 4 და 8 ESX, იმისთვის ყიდულობ, რომ შენ ეს მანქანა მოგწონს და მართლა კარგი მანქანაა. და იმისთვის არ ყიდულობ შენ ამ მანქანას, რომ ვიღაცა გააკვირო. ვინც ერკვევა, იმას ისე რას მოწონს. და ვინც ვერ ერკვევა, იმას უნდა დაანებო თავებოთ. რაღა ვიბაზო ამდენი. მოდი ახლა მე თავს აღარ მოგაწყენთ. მე მგონი საკმაოდ სახალისო და სასასიულო და საინტერესო ტესტ დრაივი გამოვიდა. რამდენად უხეშია უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. X-ის ვიდეოც გადავიღეთ, ამას ვილაპარაკეთ, ვიარეთ დიდი ხანი. საინტერესო იქნება, აქ ცოტა ბევრი ლაპარაკია სხვათან შედარებით და ისე ჩვენებურ სტილს დაუბრუნდით. Trash talkings. ხოდა კარგია რა. ბევრი დასკვნების გამოსატანი ესენი იქნება. ხო, ყურადღებით არის მოსასმენი და გასაგები რა. ახლა თუ მაგიდე იღებდი მასას. ახლა მივდივართ მანქანა დავტოვოთ. პატრონთან ჩავაბაროთ. ბენზინს ამდენს წონს, ბრატ? ბენზინს ახლა 4 და რო დაწონს 18-მდე ჩაჭერით. აა, კონცი წერია. იტყובה იყო წერილი. ამ ელასი არ მოვით ნაკერს დაწონს. ხოდა. უმეტესობა დღესდღეობით მაინც გაზი დადის, ახლა მაგას ვერ გაიცე. გაზი დადის უმეტესობა X-ი და არა მარტო X-ი, ძრავიანი მანქანები უკვე ყველა არის გადასული გაზზე. როგორ შეგვიდეთ პირველ ვლოგში, კითხვა პასუხები იქნება დღევანდელ ვიდეოში, ანუ მე ამოვიწერე რამოდენიმე კითხვა, თქვენი დასმული და გაგცემთ პასუხებს. პირველი კითხვა. გიო, ჯერ 12 წლის ვარ და მაინტერესებს დრიფტი შენით ისწავლე თუ ვინმე გასწავლო. დრიფტი ჩემით ვისწავლე. შევიძინე რაღაც ავტომობილი, BMW მყავდა მაშინ. ძრავი იყო 1 და 8 გაგეცინებას, თუმცა საკმარისი იყო იმისთვის, რომ პირველი ელემენტები შემესწავლა, მაგალითად რუიანის გაკეთება, ან დონატები, რასაც ვეძახით, რაღაცის გარშემო, ფიშკის გარშემო, ან ნების შეიძლება აგურიდოს იმის გარშემო, მოცურებული ავტომობილის მართვა. გადავიდეთ მეორე კითხვაზე. ყოველდღურად რომელი მან დადიხარ? საინტერესო კითხვაა, ანუ ყოველას გონია რომ ალბათ რაღაც სასწაული დავდივარ, თუმცა მე დავდივარ სამსახურის Chevrolet-ით, Chevrolet-ის Jeep-ით, ეს არის Trailblazer-ი. უკვე 4 წელია ამ მანქანით დავდივარ, შეჯიბრებებზე დამყავს ჩემი სპორტული მანქანაც, ანუ ჩასაბმელს უკეთებ, მე ზევიდან დგება ჩემი სპორტული მანქანა და თითქმის საქართველოს ყველა კუთხეში ვიყავი ამ ავტომობილით და საკმაოდ კარგი მანქანა არის საქმესთვის. კარგად გამომადგა, გამძლეა. არც თუ ისე კომფორტული და დიდრული, თუმცა ვიზუალურადაც და გამძლეობითაც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ 4 წელს მანძილზე სერიოზული პრობლემა შეარყო.
შემდეგი კითხვა. ესე იგი, გიო სად მუშაობდა, ამდენი მაყუთი საიდან გაქვს? ამდენი მაყუთი არ ვიცი რამდენი არის, მაგრამ სადაც მუშაობ, მაგას გეტყვით. მე მუშაობ DHL-ში, ეს არის საერთაშორისო ფოსტა. წლების მანძილზე ვმუშაობ მან, 4 წელია უკვე გვერდით მედნენ. მოგეხსენებათ, ვინც ხალხს ადევნებს დრიფტი შეჯვევებს, ნახავდით რომ DHL-ი ჩემი სპონსორია ამ წლების მანძილზე და ძალიან გულმოყოფილი ვარ ჩემი სამსახურით. დრიფტის ვიდეო გაკვეთილებს გადაიღებ, ესეთი კითხვა. კი, აუცილებლად მაგას შეგპირდით კიდევაც, თუმცა ამ ვიდეოებიდან გამომდინარე ცოტა დაგვიგვიანდა მაგის გადაღება. პლუს ერთი ფაქტორი არის ის, რომ ჩემი დრიფტ კარი, ანუ შეჯვეზე რითიც გამოდიო, ეგ ავტომობილი არის დაშლილი, ანუ ძრავი არ აქვს და გადაცემათა კოლოფი. და ვაწყობ მეორე ავტომობილს, Mazda RX-ით. ეგ არ იქნება შეჯვეებისთვის კონკრეტული ავტომობილი, თუმცა შეძლებს დრიფტს და მაგეთი მე შემოგთავაზებ პატარა დრიფტ გაკვეთილს. ან თუ მოესწრო იქამდე, რომ მეორე Nissan Silvia-ს გაკეთდეს და აიწყოს, მაგითი გადავიღებ უკვე დრიფტ გაკვეთილებს. სადაც შეგიძლიათ გამოიყენოთ ინფორმაცია და ივარჯიშოთ უკვე დამოუკიდებლად. მორიგი შეკითხვა, მაინც და მაინც ამ ფირმა მანქანას ტესტ დრაივს რატო აკეთებ? მაგრამ რას აკეთებ კარგი ესე ფრანსუზები. ფირმა მანქანა, ფირმა მახსოვს ბავშვობიდან, ადრე ფირმა მანქანას ეძახდით ამ Mercedes-ს აღასეთ. და ყველა დადიოდა საბჭოთა კავშირის დროს გამოშვებულ მანქანებს. 05-დან 07-დან ნიო და რაღაცეები. ფირმა მანქანებს, ანუ ფირმა მანქანებს იმიტომ მიიღებს, რომ ქართული წარმოების მანქანები არ არის. ბოლეროს ვერ გადავიღებთ, იმიტომ რომ მე მგონი 2000 წელს და ისიც დაიშალა და სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ეს ხუმრობით, მაგრამ ფირმა ყველა მანქანა ფირმა. ესე იგი, მორიგი კითხვა უკავშირდება ერთ-ერთ წინა კითხვას და ესეთი კითხვა: მუშაობ თუ არა სადმეო და როგორ ასწრებო გადაღებას, ან მარტო შაბათკვირას იღებ თუ კვირის დღეებში? ზუსტად მაგას მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა. ჩემი სამსახური გვერდში მიდგას, მეხმარება ამ ყველაფერში და კვირის დღეებშიც ვიღებ ხოლმე ვიდეოებს. როგორ იღებ ავტომობილებსო? მეკითხებიან, გაწვდიანო, მეგობრები თუ ქირაობო? ცოტა ყველაფერი სავარაუდოდ. ზოგი ავტომობილი ყავს ჩემ ნაცნობს, მეგობარს, ზოგს თვითონ გვთავაზობენ, ჯერ არ ვიქირავია, თუ ვიქირავებთ, არ ვიცი ვიქირავთ თუ არა, მაგრამ სავარაუდოდ რამოდენიმე მანქანის ქირაობა მოგვიწევს. შემდეგი კითხვა, კითხვა არის ესეთი: როდესაც მანქანები ამოგეწურება საქართველოში, რას აპირებთ? რას ვაპირებთ და სავარაუდოდ გადავიღებ უცხოეთში? შემდეგი კითხვა, ესეც საინტერესო კითხვაა: მაინტერესებს რომელი მანქანა ყავდა პირველიო და რა არის შენი ოცნების მანქანა, ანუ რომელი არის შენი ოცნების მანქანაო? თუ ჩავთვლით იმას, რომ მარტის მოწმობა, როდესაც ჰქონდა და ჩემს სახელზე მანქანა იყო, ეს იყო ჩემი BMW. რა შეეხება ჩემი ოცნების მანქანას? როდესაც ავტომობილების მოყვარული ხარ, ცოტა რთულია ერთ მანქანაზე ოცნებობდე. მაგაზე ბევრ ფიქრობ ხოლმე, რა ის ვიყიდები ოცნების მანქანად? და პასუხი არაზუსტ არ მაქვს მაგაზე. ერთადერთ გამოვარჩევდი მე, რაც დღესდღეობით ძალიან მიყვარს და მომწონს და ჩემთვის საინტერესო ავტომობილი არის, ეს არის Lamborghini Huracan-ი. მორიგი შეკითხვა უბრუნდება ისევ ჩემს სამსახურს, წერენ ესეთი კითხვა არის: როგორც ვიცი, DHL-ი არის შენი სპონსორი და ხო არ არის დაპირება იმასთან დაკავშირებით, რომ ვიდეოებს დაასმოსოს? კი, არის, თუმცა ჯერ აუჩქაროთ, სხვადასხვა გეგმები გვაქვს ჩვენ შესაძლებელი. და დღეისთვის ბოლო კითხვა, რომელიც ეხება ავტომობილის ტექნიკურ მხარეს, შიმინგზე მეკითხებიან. შიმინგი არის, მოდი, ვინც არის ის ავხსნი, ბლოკირებულ ხიდს აშიმინგებენ, ემატება ფირფიტები, რომელიც ბლოკავს უკეთესად. როდესაც პროფესიონალურად გინდა ისწავლო დრიფტი, ჯობია სხვა ხიდი, მაგალითად ჩასვარკებულის კი მირჩევნია მე პირადად დაშიმინგებულს, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში იცი, არასდროს არ გაიხსნება ხიდი და ნებისმიერ შემთხვევაში ორივე საბურავი ბორბალი უკანიდან დაბლოკილი. შევა იქნებოდა ესეთი, კი, თუ კარგად არის დაშიმინგებული ხიდი, შეგიძლიათ ისწავლოთ დრიფტი და გამოგადგებათ. თქვენ თუ მიხვდებით, ხიდი არ უნდა იხსნებოდეს დრიფტის დროს, ანუ საბურავები უნდა იბლოკებოდეს ორივე და დაბლოკვას უგულისხმობ იმას, რომ უნდა ბუქსაოდეს ორივე ერთად თანაბრად. ეხლა გადავდივართ დღის მთავარ თემაზე, ჩვენ ბრენდერებულ მაისურებზე, კეპებზე და ჰუდებზე. და რა მოვიფიქრეთ ახლა? კითხვის შემდეგ ბევრი კომენტარი დაიწერა ფასთან დაკავშირებით. ჩვენ დავათვალიერეთ, ნახეთ ყველანაირი კომენტარი. იქ იყო 20-დან 30 ლარამდე ფასი, იყო 100-დან 150 ლარამდე ფასი და საბოლოოდ თვითღირებულობას გავითვალისწინეთ ჩვენ ამ მაისურების
როგორც ვახსენე, უნდა იყოს შედარებით კარგი ხარისხის. ჩვენ მიზანი ისიც არ არის, რომ რაღაცა ლიჯბი გავყიდოთ და ვიღაცა ორ გარეცხვაში გადააგდოს. ფასები გავითვალისწინეთ, თვითღირებულებები გავითვალისწინეთ და გამოიყვანეთ რაღაც ფასი. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს ემსახურება ჩვენი ხარისხის გამოჯობესებას, რომ შემოგთავაზოთ უკეთესი ვიდეოები. პირველ ვიდეოს ვინც უყურა ბოლომდე, მიხვდით თუ რატო დავიწყეთ აი ამ ყველაფერს კეთება. პირველი ჩვენ რის შემოთავაზებასაც ვაპირებთ, ეს არის მაისური და ჰუდი, ანუ კაპიშონიანი ზედა. მაისურის ფასი იქნება 30 ლარი, ჰუდის ანუ კაპიშონიანი ზედის ფასი იქნება 80 ლარი. ამ ფასში შედის მიტანის სერვისიც, ანუ რეგიონებში ვინც ცხოვრობენ იმათმა არ ინერვიულოთ, არ არის ანერვიულოთ. შეტანის შემდეგ 5-6 დღის ვადაში თქვენ მიიღებთ კუთხმ მაისურს, ან ხუთს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. სავარაუდოდ ეს ვიდეო როცა დაიდება, ჩვენ უკვე გვეყოლება 25000 საბსკრაიბერი და ამას მინდა ხაზი გაუსვათ და ყურადღებით მოუსმინოთ, თუ რას ვაპირებთ. 25000 საბსკრაიბერამდე, რასაც ჩვენ ახლა გავყიდით, ეს იქნება ლიმიტირებული და გეტყვით რატომ. თქვენ ხართ ის მაყურებელი და ის აუდიტორია, როდესაც ჩვენ გადავდგეთ პირველი ნაბიჯები, იყავით ჩვენს გვერდით. ამიტომ 25000 საბსკრაიბერის შემდეგ უკვე გაიყიდება სხვა დიზაინის მაისურები და იგივე კაპიშონები, ჰუდები. ჩვენ ვაპირებთ, რომ გამოუშვათ 200 ცალი ჰუდი, 200 ცალი მაისური, რომ იყოს special edition-ი, ანუ ლიმიტირებული. 25000 საბსკრაიბერიდან 50000 საბსკრაიბერამდე დიზაინი შეიცვლება და ზუსტად ამიტომ ეს პირველი ნაკადი იქნება ლიმიტირებული. რაც შეეხება გათამაშებას, ჩვენ ამ 400 კაცს ავირჩევთ 10 კაცს, 10 კაცს მაგალითად ვინც იყიდა ჰუდი, 10 კაცს ვინც შეიძინა მაისური. 9 კაცი მოხდება არჩევის პრინციპით. ხოლო პირველები, ვინც შეიძენენ ჰუდს ან მაისურს, ისინი ავტომატურად ხვდებიან რჩეულებში. რაც შეეხება ჩვენ კონკურსში გამარჯვებულებს, თქვენ მოგესალმათ საშუალება, რომ გავიცნოთ ერთმანეთი, ასევე გავიკატაოთ ჩემი წითელი მაზდით, დამთავრებული იქნება მათ პერიოდისთვის, გადავიღოთ ვიდეო და მოხვდებით ყველანი გამარჯვებულები ჩემ ვიდეოში, ჩემ ავტომობილში. ფიქრობ, რომ ეს თქვენთვისაც და ჩემთვისაც საინტერესო იქნება და სასიამოვნო. რაც შეეხება რეგიონებს, მე ხშირად ვიული უკვე რეგიონებში, რომ გადავიდეთ ახალი უხეში ტესტ დრაივები და შეიძლება იქაც გავაკეთოთ ამ კონკურსის გამარჯვებულების სახით, გადავიდეთ ვიდეო და მოხვდეთ ჩემ ავტომობილში და გავიკატავთ. ასე რომ ვისაც სურვილი აქვს, რომ შეიძინოს ჩვენი მაისურები და ჰუდები, თქვენ შეგიძლიათ გადაგხვდეთ ამ Facebook ლინკზე, მხოლოდ ამ ლინკზე. სხვა ლინკები ყველა არის ფეიქი. აქ მოგეცემათ ყველანაირი ინფორმაცია პირადში და თქვენ უკვე შეძლებთ შეძენას. დღესდღეობით სულ ეს იყო, დავამთავრეთ რიგით მეორე ვლოგი. თუ რაიმე შეკითხვები დაგჩათ, შეგვიძლიათ დაგვიკომენტაროთ და შემდეგ მომდევნო ვლოგში გავცემ პასუხებს და იმათ, ვისაც შეძენა სურთ ჩვენი მაისურების და ჰუდებით, სასწრაფოდ გადადეთ ჩვენ Facebook ლინკზე და inbox-ში მოგწერეთ. მომავალ შეხვედრამდე.